სასამართლო გუშაგების ქსელის პირველი შეხვედრა ქუთაისში გაიმართა ექსპერტებმა სასამართლო სისტემაში არსებულ გამოწვევებზე, მათი გადაჭრის გზებზე და სამოქალაქო საზოგადოების როლზე ისაუბრეს. პროექტი აქტიური მოქალაქეების ჩართულობა უკეთესი სასამართლო სისტემისთვის მიზნად ისახავს სასამართლოს დამოუკიდებლობის, მიუკერძოებლობისა და ეფექტიანობის გაუმჯობესებას. ორგანიზაცია საქართველოს სასამართლოს გუშაგი მორიგ შეხვედრას რუსთავში გამართავს. ჩვენი მიზანი არის, რომ ადგილობრივად, მაგალითად ქუთაისის საქალაქო სასამართლოსთან დაკავშირებულ პრობლემებზე ვისაუბროთ, ვიმსჯელოთ, მოვიფიქროთ, ასე ვთქვათ, იმ პრობლემების გადაწყვეტის გზები ერთობლივად და განახორციელოთ ადვოკატირების კამპანია და ამავდროულად ჩვენი ორგანიზაცია მომზადებს ანგარიშს, როგორც ქუთაისის, ასევე ხმელთაშუა რუსთავთან დაკავშირებითაც. გვინდა, რომ აი ჩვენი კონცეფცია შემთხვევაში მე შემდგომარეობს, რომ კონკრეტულად აქ ადგილზე ვიმუშაოთ იმ პრობლემებზე, რასაც სასამართლოში ჩდება, თუმდაც იმ ზოგადი გადაწყვეტილებებით, რომელსაც იღებს იუსტიციის უმაღლესი საბჭო და რას იწვევს ამერ სასამართლოს მაგალითზე ამის, ასე ვთქვათ, ჩვენება გვინდა და ასე ვთქვათ, შემდგომ უკვე ადვოკატირება. აღნიშნულ შეხვედრაზე განხილული იქნა თვითონ სასამართლოს სისტემა, ის რეფორმირება, რაც ამ წლების განმავლობაში ხორციელდება და სწორედ ის ხარეები, მანკიერებ ხარეები, რაც ხელს უშლის როგორც ადვოკატებს, ასევე პირებს სასამართლოს საქმის წარმოებაზე, ესა გარკვეული ვადები თუ ასე შემდეგ, გარკვეული ხარვეზები, რაც ქმნის საქმის განხილვის დაბრკოლებებს.